ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემოწირველის ქონებას ყადაღადაედო სახელმწიფო აუდიტის სამსახური მიმართავს თბილისის საქალაქო სასამართლოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის უკანონო შემოწირველების მიმართ 1,575,000 ლარის ოდენობით სანქციის გამოყენების თაობაზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ ოფიციალურად მოპოვებული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ პოლიტიკური სუბიექტებისთვის სოლიდური თანხების შემოწირველი ხუთი პირი შემოსავლები შეუსაბამოა რაიმე სახის დანაზოგის განხორციელების შესაძლებლობასთან. ადმინისტრაციული წარმოების შედეგად ფინანსური მონიტორინგი სამსახურმა მიიღო გადაწყვეტილება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემოწირველი პირის სამართალ დამღვევად ცნობის თაობაზე. შესაბამისად, მათ მიერ პოლიტიკური გაერთიანებისთვის შეწირული თანხები ჩაითვალა უკანონო შემოწირულობა და სამართალ დარღვევისთვის გათვალისწინებული სანქციის ფარგლებში ყადაღადაედო მათქონებას. აუდიტის სამსახური მიმართავს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას უკანონოდ მიჩნეული თანხები დაუბრუნოს შემოწირულობის განმახორციელებელ პირებს წინააღმდეგ. შემთხვევაში კანონის შესაბამისად აღნიშნული თანხა გადაირიცხება საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში, ნათქვამია აუდიტის სამსახურის სპეციალურ განცხადებაში.